ვიღაცაები რომ დილიდან დადგნენ და რაც თავში ჭუჭყიანი ფანტაზია მოუვიდათ, მე რომ შემაწმინდეს ხელი. ბრალდებებს პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით ალეკო ელისაშვილმა Facebook Live-ის საშუალებით უპასუხა. პარტია მოქალაქეების ლიდერი აცხადებს, რომ თუ ქართულ ოცნებასთან მოლაპარაკებებზე საარჩევნო სისტემისა და საარჩევნო ადმინისტრაციის რეფორმებზე შეთანხმდებიან და შესაბამისი გარანტიებიც იარსებებს, მაშინ საკანონმდებლო ორგანოში შევა. ოპოზიციასთან ერთად ბოიკოტში მყოფი ელისაშვილი განმარტავს, რა შემთხვევაში არ აღიქმება პარლამენტში შესვლა ქვეყნის ღალატად. რა თქმა უნდა, არნაირ ფული არ ვინ გამიბედავს პირდაპირ გეუბნებით, ვერ წარმომიდგენია ადამიანი, რომელიც მოვა და ფულზე დამიწყებს ლაპარაკს. ცოცხალი ვერ გამასწრებს იქიდან. მე მწამს, რომ გვაქვს ახლა მომენტი, რომ გვაქვს ახლა შესაძლებლობა, რომ იმ მოლაპარაკებიდან აი ეს გამოვიტანოთ, საქართველოს მომავალი გამოვიტანოთ. გაციკციკებული საარჩევნო წესები, გაციკციკებული და სანდო საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების წესი. ამაზე მუშაობთ იქ საათობით და ამისთვის ვიბრძოდა იქაც ვამბობ, აქაც ვამბობ. ეს არის ეროვნული ამოცანა, რომელსაც მივადგით ყველანი. თუ გვინდა რომ ამ ქვეყანას ეშველოს, თუ გვინდა რომ ამოისუნთქოს, თუ გვინდა რომ ხელისუფლებები იცვლებოდნენ, ვინც დაპირებებს არისრულებს. მთავარი მექანიზმი რა არის? ქუჩაში უყوار უნდა მივზდეთ ზარბაზნით, გაგვიკეთებია და დავანგრიეთ ეს ერთხელ ხო 90-იანებში. არა, არჩევნები წვლიდეთ. არ მოგწონს ვიღაცა დაგპირდა რომ აგაშენებს, აგვაყოვებს. არ წავიდა? წავალთ და არ შეასულა? წავალთ არჩევნებზე და გადავირჩევთ. აი ამისთვის ვიბრძვი და პირდაპირ გეუბნებით თუ მე იქიდან აი ეს დოკუმენტები, ეს გარანტია მეჭირება ხელში. პარლამენტში შევალ, რა თქმა უნდა, ისე გახადეს, რომ პარლამენტში არ შეგეგონება სამშობლოს უნდა უღალატო. გეგონება საქართველოს უნდა უღალატო პარლამენტში თუ შევალ. ესე ტყილა პარლამენტში არ შევალ, ცოცხალი თავით, კუდი რო შემიგდონ და არ შევდივარ, ხო ხედავთ? მე ვინც მენდობით, მინდა დაგარწმუნოთ და გუშინ შეიძლება გულები გაგებზარათ. რო 1000 ჭუჭი და ჭორი რო გაავრცელეს, რო აუ შევიდა პარლამენტში, აუ ფული აიღო. რო არასოდეს ჩემ გადაწყვეტილების მიღების დროს და ჩემი პოლიტიკური გუნდის ღვთისწყალობით აეგეთი პატიოსანი წესიერი კვალიფიციური და საქართველოსზე შეყვარებული ხალხია შეკრებილები. რომ ჩვენ გადაწყვეტილებას მივიღებთ ამ ქვეყნის სიყვარულით. ალეკო ელისაშვილი მასთან ერთად ბოიკოტში მყოფ ოპოზიციურ პარტიასაც უპირისპირდება. ამბობს, რომ ევროპული საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში მიმდინარე მოლაპარაკებების საბოტაჟით არის დაკავებული. პარტია მოქალაქეების ლიდერის თქმით, ეს იმით არის გამოწვეული, რომ გიგა ბოკერია და გიგი უგულავა მეათე მოწვევის პარლამენტში ვერ მოხვდნენ. იმ დროს, როცა ჩვენ გვაქვს პირში წყალი ჩაგუბებული ელჩების ხათრით, ელჩები რას გვეუბნებიან, რომ მოდით პროცესს ნუ დააზიანებთ. გარეთ თუ გავა ეს რაზეც აქ ლაპარაკობთ, მერე პროცესი დაზიანდება, მოლაპარაკების შეთანხმებამდე ვერ მივალთ. ეს ან მარტივია, იქ რაღაც თანამდებობებს კი არ ვიყოფთ და ფულს კი არ ვიყოფთ. ამაზეა და მე რო სიტყვას ვაძლევ, ამ სიტყვის ერთგული ვარ. განსხვავებით სხვა პარტიებისგან, ბოკერიას პარტია დადის იმ შეხვედრებზე მარტო იმიტომ, რომ გარეთ გამოიტანოს დეტალები, ილაპარაკოს და აურიოს ყველაფერი და საბოტაჟით არიან დაკავებულები. პირდაპირ საბოტაჟით, რომ აურიონ და ჩაშალონ ყველაფერი. რატომ იცით? იმიტომ, რომ ვერ მოხვდნენ პარლამენტში. ბოკერია და უგლავა ვერ მოხვდნენ პარლამენტში და აი ამიტომ უნდათ ყველაფერი არიონ და თავი მოეჭრათ ერთ ზუგიჩი მეორეს ფოთში წავიდა კაი ნიკო ნიკოლაძესავით ის რა ქვია ბოკერია და 6% აიღო ფოთში არ ვიცი რა ეგონა იქ რას იზამდა რას მიახცევ და აი უნდათ ყველაფერი აურიონ და ჩაშალონ თავი არის რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში არჩევნები იყოს არჩევნები არჩევნებს ვენდობოდით და არჩევნებს ესე მივდიოდეთ როგორც ზეიმზე ხო აბა გავიხსენოთ ნანა დევდარიანი, ლევანთ არხნიშვილი, ხათუნა გოგორიშვილი, ეხა თამარჯვანია, რასთან არიან ასოცირებულები, ხო? ეს ხალხი რო საქართველოსთან შერცხვენილი ხალხია რა, არჩევნების გაყალბებით. და მე მინდა რომ ცესკოს თავმჯდომარე იყოს ერთ-ერთი ყველაზე სანდო და პატივსაცემი ადამიანი. ხო გინდათ ეს? ხო გინდა ეს რა? აი ამისთვის ვირჯები. ალეკო ელისაშვილის განცხადებების მოსმენის შემდეგ ბრალდებების ადრესატებს შთაბი ჭდილება რჩებათ, რომ პარტია მოქალაქეების ლიდერი პარლამენტში შესასრულად საბაბს ეძებს. ევროპულ საქართველოში ამბობენ, რომ გაუგებარია, რა მოტივით ცდილობს ელისაშვილი ოპოზიციასთან კონფლიქტში შევიდეს. ნუ შევა პარლამენტში, თავს ნუ მოიჭრის, ნუ ჩაისვრის. და რაც გინდა ის ილაპარაკოს და თუ გინდა ბომბეი და ლონდონამდე გვირაბის გათხრა დამავალოს. აშკარა შტაბის შტილებაა სამწუხაროდ რომ საბაბს ეძებს. ჩვენ არასოდეს მის ფსაფიერ და გვიბრალებია ეს 20 ციცრუა მრავალ ციცრუა შორის რაც მან იკადრა ადრეც და ეხლაც. ფსაფიერ და გვიბრალებია იმიტომ რომ ჩვენთვის ამ ვითარებაში მიზანი ის კი არისო რომ ვინმე მოქცეულიყო სამარცხინოდ და მე იმისთვის დაлахი გესროლა. ან იქამდე ან მერე. არ მე პირ გასასურველი იყო რომ აი ელისაშვილიც კი რასაც წარმოადგენს ესეთი ადამიანიც კი ნახან ოპოზიციაში არის ფორმალურად მაინც ჯერჯერობით მაინც აა აქ ყოფილიყო ერთიანობა ამიტომ ასავთავდა თორემ ეძებს საბაბს უფრო ძალიან სამართლიანი ფორმა
ალეკო ელისაშვილის შემდეგ ღიადა საეჭო განცხადება პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით უკვე გაყოფილი გირჩის ერთ-ერთმა ლიდერმა გააკეთა. იაგო ხვიჩია ერთადერთი აღმოჩნდა პოლიტიკურ ლიდერებს შორის, რომელმაც ელისაშვილს მხარი დაუჭირა. პარლამენტში შესვლა ზოგადად არავინ არ გამორიცხავს, რომელიც მონაწილეობს მოლაპარაკებაში და პატივს წევს მოლაპარაკების ფასილიტატორებს მინიმუმ. მე არ მინდა ჩემს კოლეგებზე ვილაპარაკო, უბრალოდ გაბრაზებულ კოლეგებზე, რომელიც ერთმანეთზე კრიტიკულად საუბრობენ. მე ორივე მათგანი ჭირდება ჩემი ბიზნეს მისაღწევად, რომ ამ ქვეყანაში არჩევნები იყოს სრულად პროპორციული ბუნებრივი ბარიერით. დარღვის თუ არა პირობას გიორგი ვაშაძე, რომელიც კულუარული ინფორმაციით იმ ოპოზიციონერებს შორისაა, ვინც პარლამენტში შესვლას გეგმავს. სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი შეთანხმების მოლოდინშია, ოპოზიციის ერთი ნაწილი კი მყარ პოზიციაზე რჩება. ყველა ეს ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს, ვინც დაუპირისპირდება ერთობას და ეცნება ერთობის ასე ვთქვათ შემღალვას და ჩამოშლას, მე მას პოლიტიკურად დაუპირისპირდება. უბრალოდ არასწორი არის მიზეზად მოყვანა რომელიმე სხვა ოპოზიციური პარტიის ლიდერის და ამით რაღაცა საბაბის შექმნა, რომ თითქოს აი ეს ალკოჰოლი ადამიანები არიან ხელშემშლელები და ამიტომ ისინი რახან არიან ცუდები, მე პარლამენტში უნდა შევიდე. აი ამას ზგავს ეს ყველაფერი და მე იმედი მაქვს, რომ ალეკო ელისაშვილი და ნებისმიერი სხვა კიდევ უფრო კარგ და მკვეთ განცხადებებს გააკეთებენ, რაც საზოგადოებაში გააქრობს ყველა მითქმა მოთქმას იმასთან დაკავშირებით, აპირებენ ისინი შესვლას ბიზნესმენების პარლამენტში თუ არაპირებენ. იმედია, რომ გადაიფიქრებს ბატონი ელისაშვილი და კარგად დაფიქრდება, რომ ამით ის პირველ რიგში საკუთარ თავს დააზარალებს და ძალიან გულს გაუტეხს იმ ადამიანებს, ვინც მისი მომხრე იყო და ვისაც მისი სჯეროდა. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ნებისმიერ შემთხვევაში ოპოზიციის ერთიანობა არ შეიძლება, ასე ვთქვათ, არ დაზარალდება მძიმედ, თუ ერთეული ადამიანები ასეთ არასწორ გადაწყვეტილებას მიიღებენ, იმიტომ რომ პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ამ ვითარებაში ახლა პარლამენტში შესვლაზე განცხადებას გააკეთებს რაღაცა, ესე ვთქვათ, ილუზორულ საარჩევნო რეფორმისგან გამომდინარე, ნებისმიერი ასეთი ადამიანი აღარ არის ოპოზიციონერი იმ დღიდან, როცა ამ გადაწყვეტილებას მიიღებს და შედის ქართულ ოცნებაში. ვემიჯნები და მოუწოდებ ყველას, რომ თავი შეიკავოს ოპოზიცია მხედველობაში ერთმანეთის მიმართ, ესე თქვა, თავდასხმებისგან. არა აქვს მნიშვნელობა რა ტიპის საფუძველი არსებობს ამისათვის. მე მგონი ყველას უნდა ეყოს დღეს იმის მოთმინება, რომ აქ ერთმანეთის თავდასხმა კი არ არის მნიშვნელობა, ერთმანეთზე თავდასხმა, არამედ საერთო საქმის გაკეთება. ხვალთ 11 საათზე სავარაუდოდ იქნება შეხვედრა დიპლომატიური კორპუსის მედიაციით, სადაც იმედი მაქვს, რომ რაღაც საკითხებზე შეთანხმება შედგება. ჩვენი სტრატეგია აღმაშენებელი: მომხრე ვართ შეთანხმების, მომხრე ვართ შეთანხმებში მონაწილეობის და არა ვართ მომხრე შეთანხმების ჩაშლის, მოლაპარაკებების ჩაშლის. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მოლაპარაკება არ ჩაიშალოს. ისტორიულ საპარლამენტო სხდომამდე 2 დღე რჩება, თუმცა ამ დრომდე ბუნდოვანია, მეათე მოწვევის პარლამენტში იქნება თუ არა წარმოდგენილი ოპოზიციის რომ მე კანდიდატი. ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ოპოზიცია ხელისუფლებისგან პოლიტპატიმრების გათავისუფლებას, საარჩევნო კოდექსის ცვლილებასა და ვადამდელი არჩევნების დანიშნას ითხოვს. მართველი გუნდი კი დათმობაზე წასვლას ჯერ ისევ არაპირებს. ახლა დარჩეული პარლამენტის პირველ სხდომამდე ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის მოლაპარაკების მორიგი რაუნდი ხვალ გაიმართება.